თბილისობის ფარგლებში გამართება სხვადასხვა გამოფენები, სხვადასხვა შოუები, ასევე იქნება ღვინის ხილის ფესტივალი. საგულისხმოა რომ გამოიფინება ასევე ყველის ნაირსახეობები. საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან ჩამოიტანეს სხვადასხვა ნაირსახეობის ყველი, ჭაჭაში დაძველებული ყველი, თაფლში დაძველებული ყველი და სწორედ ამ ყველის ნაირსახეობების გამოფენა მოეწყობა შაბათს თბილისობის დღესასწაულზე. გარდა ამისა იქნება აუცილებლად ტრადიციული ასევე ღვინის დაწურვა ბარდების მოედანზე, საწნახელში დაწურავენ 7 ტონა ყურძელს და ყველა მსურველს, ვისაც ექნება საშუალება, შეეძლება. ეს არის ფირფიტებში გახვეული ნადუღი წითელი ფორთოხლის მტვერთან ერთად. ეს გახლავთ სულუგუნის ფირფიტები, რომელშიც არის ჩადებული ვაშლი და ნადუღი ერთად. მიგვზით, კომშით, ვაშლით, ფორთოხლით, სხვა ყველი იქნება? კი. არომატი ექნება ამის